დავიწყოთ? კარგი. მოგესალმებით მამაბო კიდევ ერთხელ ყველას დიდი პატივისცემით. ჩვენი დღევანდელი შეხვედრის სასაუბრო თემა არის აპელაციის საკითხი მართლმადიდებელ ეკლესიაში. Ну, ესეც ერთ-ერთი, ასე თქვათ, ზოგადად ეკლესიაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია და გარდა ამისა აქტუალური გახდა ამ ბოლო დროინდელი ჩვენს ეკლესიაში მიმდინარე პროცესების ფონზე. თქვათ, ეს აპელაციის საკითხი როგორ წყდებოდა ეკლესიაში? Когда есть упреатесова миничеболи да зогадат ра мовлена эс апелляция ეკლესიაში. Упервес ყოლის უნდა აღინიშნოს, ეხლა რა თქმა უნდა ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ ეკლესია როგორც დამოუკიდებელი ინსტიტუცია, სადაც ადამიანების საზოგადოება გაერთიანებული სარწმუნებრივი ნიშნით. ეკლესიასაც როგორც სახელმწიფო, ასე თქვათ, აქვს თავისი კანონმდებლობა, რომელიც აწესრიგებს ქრისტიანთა ყოფაცხოვრებას, დამოკიდებულებას ეკლესიასთან და ასე თქვათ, ერთმანეთთან ურთიერთობას. Да, შესაბამისად, გამოდინარე იქიდან, რომ იქ ისეთები ადამიანები არიან ეკლესიაში გაერთიანებული, ისეთი მოქალაქეები, რომლებიც არიან ქვეყნის მოქალაქეები, გარკვეული გადაცნობები ეკლესიაში ცხდება და გარკვეული დარღვევები. აქედან გამოდინარე, როგორც სახელმწიფოს აქვს გარკვეული მექანიზმი, რომ გადაცნობების შემთხვევაში მოახდინოს შესაბამისი რეაგირება და ასე თქვა, დამნაშავე პირის წინააღმდეგ შესაბამისი ზომები მიიღოს და ამას ძირითადად მართლმსაჯულება წყვეტს სახელმწიფოში. შესაბამისად ეკლესიაშიც არის რა თქმა უნდა მართლმსაჯულებითი ინსტიტუტი. Ანუ ერთგვარი საეკლესიო სასამართლო. ხა ძალიან ბევრისთვის თქვათ, როცა ვამბობთ ამ სიტყვას საეკლესიო სასამართლო, ძალიან ბევრს ყურს ჭრის, რომ რაღაცა თითქოს სახელმწიფო სტრუქტურასთან ასოცირდება ეკლესია და პირდაპირ არსებობს თითქოს პროკურორი, მოსამართლე, ადვოკატი და ასე შემდეგ. ანუ თვითონ ეს სახელწოდება, რომ არსებობს საეკლესიო სასამართლო, ეს პირდაპირ აღნიშნავს იგივე პროცედურას, როგორც ეს გვაქვს სახელმწიფოში. ხა მაგალითად სახელმწიფოში ჩვენ ვიცით, რომ სამი მართველი ორგანო არის ძირითადად, ხო? ეს არის კანონმდებელი ორგანო, აღმასრულებელი ხელისუფლება და სასამართლო ხელისუფლება. და ეს სამივე არის დამოუკიდებელი ერთმანეთისაგან. წესით ესე უნდა იყოს. ეკლესიაში ესეთი დანაწევრება არ გვაქვს. ანუ ეს სამივე ხელისუფლება კი არსებობს, მაგრამ ეს სამივე ხელისუფლება მოქცეულია ეპისკოპატის ხელში. ანუ იქ დამოუკიდებელი ორგანოებად არ არის ეს დაყოფილი. ეხლა რაც შეეხება სასამართლო, ასე ვთქვათ, ინსტიტუტს ეკლესიაში და მის ფუნქციონირებას. ანუ ჩვენ დავიწყეთ საუბარი იმაზე, რომ ეკლესიაში ცხდება სხვადასხვა სამართლებრივი ნორმების დარღვევა და აქედან გამომდინარე ეკლესიასაც აქვს თავისი მექანიზმი, როგორ გამოასწოროს და რა შესაბამისი ზომები მიიღოს დამნაშავე პირის თუ პირების წინააღმდეგ. და ამას რა თქმა უნდა არეგულირებს და ამას წყვეტს ეკლესია ეგრეთ წოდებული საეკლესიო სასამართლოს მეშვეობით. რაც შეეხება საეკლესიო სასამართლოს ინსტიტუტს, ჩვენ ვიცით, რომ ძირითადად სამი ინსტანციის საეკლესიო სასამართლო არსებობს. ანუ საფეხურებად არის დაყოფილი. და ეს ინსტანციები ძირითადად არის ჩამოყალიბებული მეოთხე მსოფლიო საეკლესიო კრების, იგივე ქალკედონის კრების მეცხრე კანონში, სადაც იქ პირდაპირ წერია, რომ თუ ერთ მღვდელს მეორე მღვდლის წინააღმდეგ რა აქვს რაიმე სადავო საკითხი ან რაღაცა ასე ვთქვათ გასარკვევი, არ უნდა მიმართონ საერო ხელისუფლებას ან საერო სასამართლოს, არამედ მიმართონ თავიანთი ეპარქიის, ასე თქვათ, ზემდგომ მართველ ეპისკოპოს და მის წინაშე განიხილონ ეს საკითხი და ეპისკოპოსმა, ასე თქვათ, გაარკვიოს მათ შორის ეს სადავო საკითხი. თუმცა აღა იქვე კომენტარებში არის ნათქვამი, რომ საერო სასამართლოზე რომ მღვდელმა მღვდელს უჩივლოს, რა თქმა უნდა, საკრძალულია, არეთიკურ საქციელად არის მიჩნეული და თუ მღვდელი პირდაპირ საერო სასამართლოს მიმართავს საჩივრით მეორე მღვდლის წინააღმდეგ, შეიძლება საეკლესიო კანონებით გარკვეულ საჯილს დაექვემდებაროს. მაგრამ აი ბაკალავრიატ ზონარა არის წინ პირდაპირ წერენ, თუ ეს ისეთი საკითხია სადავო მღვდლებს შორის, რაც შეიძლება ეპისკოპოსის კომპეტენციას აღემატება, შეიძლება იქ რაღაცა ფულადი საკითხზეა დავა ან მიწის ნაკვეთზე და ასე შემდეგ, რასაც თქვათ ეპისკოპოსის კომპეტენცია ვერ გაწოდება. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შეუძლიათ ეპისკოპოსის ნებართვით შეარჩიონ თავიანთი საერთო სასამართლო ორგანო და იქ განიხილოს ამ ორმა მღვდელმა თავისი საკითხი. შეიძლება ამაში ვიგულისხმოთ საერთო სასამართლოს. ანუ ეს დაშვება არის, ანუ აუცილებლად ეპისკოპოსის ნებართვით. თუ ეს მის კომპეტენციას აღემატება, თქვა რომ ეს საკითხი მათ შორის გაარკვიოს. Ну, ეს ცალკე საკითხი მე ინსტანციებზე მიდოდა საუბარი, რომ აქ საუბარია ერთ მღვდელს მეორე მღვდელთან აქ და საუბარია ეპარქის ანუ მართველ ეპისკოპოსს მიმართონ. თუ მღვდელს თავისი ეპისკოპოსის წინააღმდეგ აქვს რაიმე საკითხი, სადავო ან ერთ ეპარქის ეპისკოპოსს მეორე ეპარქის ეპისკოპოსთან, მაშინ მათი საკითხი განიხილოს ზემდგომა მიტროპოლიტმა, ესე წერია. და თუ უშუალოდ მღვდელს ან ეპისკოპოსს თავისი ზემდგომა მიტროპოლიტის მიმართ აქვს რაიმე სადავო საკითხი, მაშინ ეს საკითხი გადაეცეს, ასე ვთქვათ, იმ დიოცეზის ეგზარქოს,
ან კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს. Და აი ეს ხდება სწორედ ერთ-ერთი სერიოზული დავის საკითხი, რომ რა იგულისხმება ამაში, რომ მიმართოს ან ეგზარქოს, ან კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს. Სანამ უშუალოდ აი ამ საკითხში გავერკვევით, რომ რა მოიაზრება ამ კანონში, ვთქვათ, რატოა ეგზარქოსების შემდეგ პირდაპირ მხოლოდ კონსტანტინოპოლის საპატრიარქო ნახსენები, რომ ან იქ, ან იქ განიხილონ. Და ამაში მოიაზრება თუ არა ყველა ადგილობრივი ეკლესიის ეპისკოპოსთა საკითხის განხილვა საბოლოოდ კონსტანტინოპოლის პატრიარქთან, თუ ვინ მოიაზრება, ან რატო სხვა პატრიარქები არ არიან ნახსენები. Როცა ჩვენ ვიცით, რომ კონსტანტინოპოლამდე სხვა საპატრიარქო ეკლესიები უკვე არსებობდა, ხოლო თქვა დასავლეთში რომის და აღმოსავლეთში იყო თქვათ ალექსანდრია, ანტიოქია, იერუსალიმი. Ხოლოდ კონსტანტინოპოლია, ასე თქვათ, ნახსენები. Და რა არის ახლა, ანუ რა საუბარზე დავიწყეთ, რომ ძირითადად დღესდღეობით აი ამ კანონის, აი ამ ფრაზის კომენტირება ხდება ესე, რომ თითქოს კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს სააპელაციო უფლება, როგორც უკანასკნელი ინსტანციის და უმაღლესი მსაჯულის, მთელს მსოფლიო მართლმადიდებელ ეკლესიაზე ვრცელდება და მასთან უნდა მოხდეს საბოლოოდ ამ საკითხის გარკვევა. ახლა სანამ თუ უშუალოდ ამ საკითხში კარგად გავერკვევთ, ჩვენ ჯერ აი მინდა გავერკვიოთ, რა არის ეპარქია, რა არის სამეტროპოლიტო და რას ნიშნავდა იმ დროის დიოცეზი და ეგრეთ წოდებული ეგზარქოსი. და თქვათ ის ტიტული ეგზარქოსი, რაც არის ნახსენები იგივე მეოთხე მსოფლიო კრების მეცხრე კანონში, თქვათ პირდაპირ შეიძლება თუ არა გავაიგივოთ დღევანდელ ეგზარქოსებთან, ან რა ფუნქციის მატარებელი იყო. თვითონ სიტყვა დიოცეზი, როგორც ასეთი, საეკლესიო კანონიკაში ისტორიულად სხვადასხვა დანიშნულების მატარებელი იყო. Ну, საერთოდ ნიშნავს, ასე თქვათ, გარკვეულ ქვეყანას, ოლქს, სამთავროს, დიოცეზი. მაგრამ რა სახის სამთავრო ან რა სახის ოლქი მოიაზრება დიოცეზში, ანუ რა მასშტაბებთან გვაქვს საქმე? ამასთან დაკავშირებით, სხვადასხვა ისტორიულ დროს, რაც ეღანა ვთქვი, და სხვადასხვა კანონებში სხვადასხვა ფუნქციის მატარებელია სიტყვა დიოცეზი. მაგალითად, იყო შემთხვევები, როცა სიტყვა დიოცეზით იყო აღნიშნული კონკრეტული ეპარქია, აი პირველი ვარიანტი, რაც მაქვს დახაზული, თქვათ ადგილობრივი ეკლესია რო ავიღოთ, შუაში ცენტრში თქვათ პატრიარქი და დანარჩენი ეპარქიები. აი ერთ ეპარქიასაც რაღაც კონტექსტში ეწოდება დიოცეზი. არის ესეთი შემთხვევები. მეორე, ასე თქვათ, ვარიანტია, როცა დიოცეზი ეწოდება ცალკეულ სამიტროპოლიტოს. ანუ როგორ ახლა ჩვენთვის უფრო გასაგები გახდეს. სამიტროპოლიტო რას ეწოდება ახლა? ჩვენს ადგილობრივ ეკლესიაში სამიტროპოლიტო სისტემა არ მოქმედებს. ანუ უბრალოდ ჯილდოს სახით ეძლევა ჩვენთან ეპისკოპოსებს, მაგრამ იმ დროს სამიტროპოლიტოს ჰქონდა თავისი რეალური ფუნქცია. რა იყო სამიტროპოლიტო? აი მაგალითად, ავიღოთ ერთი ადგილობრივი ეკლესია, ვთქვათ, შუაში პატრიარქით, ანუ ცენტრალური ეპისკოპოსი, და ეს ცენტრალური, ვთქვათ, აი ადგილობრივი ეკლესიის ტერიტორია დაყოფილი იყო დიდ ოლქებად, სამთავროებად, ესე რომ ვთქვათ. თითოეული, სადაც თითოეულ სამთავროში იჯდა ცენტრის ეპისკოპოსი, ანუ მიტროპოლიტი, და მიტროპოლის თავის დაქვემდებარებაში ყავდა კიდე ცალკეული ეპარქიები. აი ეს იყოს მიტროპოლია. აი სიტყვაზე ჩვენ რო ავიღოთ, რომ იყო ახლა არსებობდეს, ვთქვათ, საქართველოს ეკლესიაში ცალკე კახეთის მიტროპოლიტი, იმერეთის მიტროპოლიტი. და თქვათ, აი იმერეთის მიტროპოლიტი ცენტრით ქუთაისი, როგორც დედაქალაქი. და თქვათ, იქ უბისის, ტყიბულის, ვანის, ბაღდათის ეპარქიები უშუალოდ მის იურისდიქციაში იქნებოდა. ან კახეთის არ იყო ცენტრით თელავი და დანარჩენი ეპარქიები, რაც არის დღეს კახეთში, რომ ამ თელავის მიტროპოლიას ექვემდებარებოდეს. და მიტროპოლიტები თავის მხრივ, რა თქმა უნდა, ცენტრალურ უკვე პატრიარქს ექვემდებარებოდნენ. ანუ ცენტრის პატრიარქსაც ვიტყვი ცოტა ხანში. ანუ რიგ შემთხვევაში ასეთ მიტროპოლიებსაც ეწოდება დიოცეზი. ანუ ამ ფუნქციის მატარებელს, რომელსაც თავის დაქვემდებარებაშიც ყავს კიდე ცალკეული ეპარქიული ეპისკოპოსები. და არის მესამე ვარიანტი დიოცეზის სახელწოდებისა, როცა რა არის დიოცეზი. დიოცეზში მოიაზრება, ასე ვთქვათ, ანუ სულ ხუთი ვარიანტი გვაქვს დიოცეზის გაგების, ორზე უკვე ვისაუბრე. მესამე გაგება არის ესეთი დიოცეზის, რომ დიოცეზში მოიაზრება ერთი ადგილობრივი ეკლესია, როგორც თქვა დღეს საპატრიარქო ეკლესია, შეიძლება არ იყოს საპატრიარქო, რომელსაც მართავს თავისი, ასე თქვა, მეთაური ეკლესიის პატრიარქი, ან შეიძლება მთავარეპისკოპოსის ტიტული ჰქონდეს, რომელსაც თავის დაქვემდებარებაში ყავს, ასე თქვა, ცალკეული მიტროპოლიტები თავისი ეპარქიებით. ანუ იმ დროის გაგებით, როგორზეც არის საუბარი მეოთხე მსოფლიო კრების ამ მეცხრე კანონში, ამ დიოცეზში მოიაზრება რა, რომ ცენტრის მიტროპოლიტი იწოდებოდა ეგზარქოსად და არა პატრიარქად. და ის, ასე თქვა, სხვა მიტროპოლიტებს სარგებლობდა უპირატესობით იმით, რომ ის იყო ცენტრის დედაქალაქის მიტროპოლიტი. მაგრამ მას ისეთივე უფლებები არ ჰქონდა დანარჩენ მიტროპოლიტებზე, როგორი უფლებითაც შეიძლება უკვე მეორე პატრიარქები სარგებლობდნენ. მაგალითად, რით? ესეთი განმარტება, რომ ცენტრალური, ასე თქვა, ქალაქის მიტროპოლიტს
რომელიც კი იყო უპირატესი სხვა მიტროპოლიტებისაგან და ხშირ შემთხვევაში ეგზარქოსი მას ეწოდებოდა. Და მიმცალკოლი მიტროპოლიტების გამორჩევის მათი კანდიდატმას ხელდასმის უფლება არ ჰქონდა მას. Ანუ თავიანთ მართლობაში ისინი იყვნენ დამოუკიდებლები. ძირითადად დიოცეზები ესეთი მართლობის იყო. ეს უკვე საპატრიარქო ეკლესიების უპირატესობა გახდა, რომის დაქვემდებარებაში შემოვალი მიტროპოლიტების გამორჩევაში თუ არა მათ ხელდასმაში აუცილებლად მონაწილეობას იღებდა. Ერთადერთი შეიძლება უკვე შიდა საეპარქიო ეპისკოპოსების ხელდასხმაზე უარი ეთქვა, მაგრამ ხშირ შემთხვევაში პატრიარქი შიდა სამიტროპოლიტო ეპარქიული ეპისკოპოსების ხელდასხმაშიც იღებდა მონაწილეობას. აი ამაზე მაგალითად საუბარი არის ზუსტად ქალკედონის კრების 22 კანონში. ჩვენ ვიცით, რომ სამი დიდი დიოცეზი, რომელიც მანამდე დამოუკიდებელი დიოცეზები იყო, ეს არის პონტოს, აზიის და თრაკის დიდი დიოცეზები. ეს დიოცეზები სწორედ აი ეს დიდი დიოცეზები იყო, ანუ საეგზარქოსოები, რომელსაც ყავდა თავისი ცენტრალური მიტროპოლიტი, ვთქვათ ეფესოში, ერაკლიაში და ასე შემდეგ. და კიდე ცალკეულ მიტროპოლიებად იყო დაყოფილი ეს დიოცეზი და ის მიტროპოლიტები ეპარქიებად. და როდესაც 22 კანონით დაექვემდებარა მსოფლიო პატრიარქს აი სამი დიდი დიოცეზი, იქ პირდაპირ კანონში ნახეთ რა არის ნათქვამი. რომ შიდა მართლობის დამოუკიდებლობა კი შეინარჩუნეს ამ დიოცეზის მიტროპოლიტებმა. მაგრამ როდესაც გარდაიცვალებოდა მათი მეთაური უპირატესი მიტროპოლიტი, კანდიდატის გამორჩევა მათ ადგილობრივ კრებაზე უნდა მოხდარიყო, მაგრამ მისი დამტკიცება და ხელდასმა მსოფლიო პატრიარქს უნდა მოეხდინა. მაგრამ მათ გვერდით არსებული ბარბაროსული ტომები, ვინც ცხოვრობდა ამ დიოცეზებში, იქ არათუ მათი მიტროპოლიტების ცალკეული ეპისკოპოსთა ხელდასმა მსოფლიო პატრიარქს უნდა მოეხდინა. ან ეს უკვე გახდა უშუალოდ პატრიარქთა, ესე რომ ვთქვათ, როგორ ვთქვა, უპირატესობა და ერთგვარი უფლება, რომ მიტროპოლიტების დამტკიცებაც მათ მოეხდინათ. რისი უფლებაც არ ქონდა ეგრეთ წოდებულ ეგზარქოსს. ხა თვითონ ეგზარქოსის სიტყვაზეც განმარტა, როგორ რას აღნიშნავდა ეგზარქოსი და მე როგორ მოიასწრებს. შენ მინდა ამ დიოცეზების ვარიანტები განვიხილოთ. ანუ მესამე ვარიანტი დიოცეზის გაგების არის ეს. როგორც ვთქვათ, მოვიაზროთ ერთი ადგილობრივი ეკლესია, ანუ რომელშიც ყავს ცენტრალური მიტროპოლიტი და რომელშიც კიდე რამოდენიმე სამთავროები, ანუ მიტროპოლიებია გაერთიანებული, მაგრამ ეს არ არის პირდაპირ გაგებით საპატრიარქო ადგილობრივი ეკლესია. თვითონ ეს დიოცეზები თავის ხრივ, მიუხედავად იმისა, რომ შიდა მართლობა ჰქონდათ დამოუკიდებელი, თავის ხრივ მძველი საპატრიარქოებიდან რომელიღაცას ემორჩილებოდა, ან ანტიოქიას, ან კონსტანტინოპოლს, ან ალექსანდრიას, ან იერუსალიმს. მეოთხე გაგება დიოცეზისა არის უშუალოდ პირდაპირ საპატრიარქო ეკლესიის. აი მაგალითად იყო ალექსანდრია, ანტიოქია, კონსტანტინოპოლი. ამასაც დიოცეზები ეწოდებოდა და რატო? რომ თავის თავში მრავალ, ესე ვთქვათ, ცირე სახის დიოცეზებს, ამ სამიტროპოლიტოებს აერთიანებდა. ხოლო ალექსანდრიაზე მაგალითად პირველი სოფლიო კრების მეექვსე კანონში ნათქვამია, რომ მას ჰქონდეს უფლება ეგვიპტეზე, ხუთ ქალაქზე, ლიბიაზე, რომელიც დღესდღეობით ცალკეული სახელმწიფოებია ესენი აბსოლუტურად და ცალკე ეპარქიებად არის დაყოფილი. ანუ იყო რო შემთხვევები, რომ დიოცეზი უფრო ფართო გაგებას ატარებდა, ანუ პირდაპირ საპატრიარქო ეკლესია მოიაზრებოდა. ეს არის მეოთხე გაგება დიოცეზის და მეხუთე ბოლო გაგება. არის შემთხვევები, როცა დიოცეზში მოიაზრება რამოდენიმე საპატრიარქო ეკლესია. აი მაგალითად მეშვიდე მსოფლიო საეკლესიო კრების მესამე თუ მეოთხე სხდომის ოქმებში წერია, რომ აღმოსავლეთის დიოცეზის ეკლესიის წარმომადგენლებს ესწრებოდნენ იოანე და თომა. და ვინ მოიაზრება აღმოსავლეთის დიოცეზის ეკლესიის წარმომადგენლები? ანტიოქისა და იერუსალიმის საპატრიარქო ეკლესიის წარმომადგენლებზია საუბარი, რომლის სამშვიდე მსოფლიო კრებას ესწრებოდნენ. კონკრეტულ ამ სხდომაში იღებდნენ მონაწილეობას. ანუ ეს იგი არის მეხუთე გაგება დიოცეზის ესეთი, როცა მოიაზრება დიოცეზში ორი ან ორზე მეტი ადგილობრივი ეკლესია. და დიოცეზი ამ შემთხვევაში უკვე აღნიშნავს უფრო ფართო გაგებას, ეს მხარეს აღმოსავლეთის დიოცეზი. იმიტომ რომ ორივე აღმოსავლეთი იყო, ანტიოქიაც და იერუსალიმიც. მაგრამ მე უკვე საკუთრივ უშუალოდ აი რაზე ახლა როგორ დიოცეზია საუბარი მეოთხე მსოფლიო კრების მეცხრე კანონში. ეს უნდა ამაშინა გავერკვიოთ. ანუ ეს დიოცეზები ყველა ეპოქაში ამნაირ ასე ვთქვათ დატვირთვას არ ატარებდა. კიდევ ერთხელ მინდა ამას ხაზი გავუსვა, ეს რაც ჩამოთვალეს ხუთი გაგება, ეს სხვადასხვა ეპოქაში სხვადასხვანაირად იცვლებოდა. ამიტომ ჩვენ ის ახლა ჯერ საინტერესოა, რომ მეოთხე მსოფლიო კრების მეცხრე კანონში, ოდესაც საუბარი რომ მიიმართონ დიოცეზის ეგზარქოს, რა სახის დიოცეზია და ეს ეგზარქოსი კიდე რა ფუნქციის მატარებელი იყო. ან უიგივდება თუ არა დღევანდელი გაგებით ის პატრიარქის ტიტულს. უშუალოდ მეოთხე მსოფლიო კრების მეცხრე კანონში საუბარია, ეს იგი პირველი და მეორე გაგება დიოცეზის არის გამორიცხული, ანუ ესე იგი ცალკეული ეპარქიის დონეზე და ცალკეული სამიტროპოლიტოს დონეზე. ეს გაგება არ არის. ძირითადად, ესე იგი, ყველაზე დიდხანს სანამ მეოთხე მსოფლიო კრების მეცხრე კანონის გაგებაზე გადავალ, ყველაზე დიდხანს შენარჩუნებული იქნა
მეოთხე და მეხუთე გაგება დიოცეზების. ესე იგი, ან ისეთი დიოცეზისა, სადაც ცენტრალური მიტროპოლია და ანუ ჩვეულებრივი საპატრიარქო ეკლესია უფრო სწორედ მეოთხე გაგება, რომელიც თავის თავში ბევრ მიტროპოლიებს და მხარებს აერთიანებს. ან კიდე თქვათ მეხუთე გაგება ის, რომ რამოდენიმე ადგილობრივი ეკლესია მოიაზრება, უფრო ხარიდან გამომდინარე, თქვათ როგორც აღმოსავლეთის დიოცეზი, სადაც შეიძლება 2-3 ეკლესია მოიაზრო აბსოლუტურად დამოუკიდებლები. მეოთხე მსოფლიო კრების მეცხრე კანონში საუბარია მესამე გაგების დიოცეზზე. ესე იგი, სადაც საუბარია რა საპატრიარქო ეკლესიაზე, არამედ ისეთი სახის დიოცეზზე, რომელიც დღევანდელი გაგებით ადგილობრივი ეკლესიის როლს კი ასრულებს, თქვათ, იგივდება დღევანდელ ადგილობრივ ეკლესიასთან. მაგრამ თქვათ, ეს იყო დაყოფილი მიტროპოლიებად, რომელსაც ცალკეული მიტროპოლიტები მართავდნენ თავის დაქვემდებარებაში მყოფი ეპარქიებით და იყო კიდე ცენტრალური ქალაქის მიტროპოლიტი და აი ამას ეწოდებოდა ეგზარქოსი. ოღონდ ეს ეგზარქოსი თავისი უფლებამოვალეობით არ გამოირჩეოდა სხვა მიტროპოლიტებისაგან. ერთადერთი უპირატესობა მას ჰქონდა ტიტულით ეგზარქოსი ეწოდებოდა. და როგორც ჩვენ წეღავთქვით, მას შეზღუდული უფლებები ჰქონდა, თქვათ, პატრიარქისაგან განსხვავებით ის შიდა მიტროპოლიტებს ხელს არ ასხავდა. მაგრამ ამ ერთადერთი რაც ჰქონდა მას მინიჭებული, უმაღლესი საეკლესიო მსაჯულის აი ეს ფუნქცია. რო თუ ორ მიტროპოლიტს ერთმანეთთან ან შიდა ეპისკოპოს მიტროპოლიტთან ექნებოდა საქმე, პირდაპირ ეგზარქოსს მიმართავდნენ. და ეხლა როდესაც უკვე აი ამ ტიპის რო არა, გააჩინება მოუ საკითხს, ანუ იყოს სადავო საკითხი, ხარათო ხმების მიხედვით წდებოდა, იქ თავარი იყოს სამართლი გამოერკვიათ. ამიტომ შეიძლება ახლა უმრავლესობაში ყოფილიყო ის მხარე, რომელიც არ არის სამართლიანი და ეს ამიტომ თვითონ საეკლესიო სამართო პროცედურაზე თუ დამრჩა დრო ან შეკითხების დროს გიპასუხებთ, მე უბრალოდ ახლა თვითონ ამ დიოცეზის თემას გამიხილავ, თორე იქ არის ეს გაშლილი, როგორ ხდებოდა სამართლის გადაწყვეტა. კიდევ ამ ხშირ შემთხვევაში ხმათა უმრავლესობა არანაირ ფუნქციას არ ატარებდა. იმიტომ იქ თავარი იყო, რომ სამართლიანობა დადგენილიყო. და ამას თავის მექანიზმი ჰქონდა ეკლესიასა, თქო და ამის გამოსარჩევად. ანუ ესე იგი, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მეოთხე მსოფლიო კრების მეცხრე კანონში საუბარია მესამე ტიპის დიოცეზზე. და ეგზარქოსი ერქვა უპირატეს მიტროპოლის. ისის მიტროპოლიტი იყო, თუ უპირატესი ქალაქის მიტროპოლიტი. ეხლა რაშია საქმე? საუბარია, რომ ესე იგი, თუ მიტროპოლიტთან აქვს სადავო საკითხი ეპისკოპოს ან ორ მიტროპოლის ერთმანეთთან, მიმართონ ეგზარქოს ან სოფლიო საყდარს. ეხლა კითხვა ჩნდება, რომ ყველა ადგილობრივი ეკლესიის დიოცეზის მიტროპოლიტებს შეეძლო ესეთი არჩევანი გაიკეთებინა, რომ ან ეგზარქოსისთვის მიემართა, ან ეგრევე სოფლიო პატრიარქისათვის, თუ რომელ დიოცეზებზია საუბარი. ამის გახსნას გვაძლევს, რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა ერთ-ერთი ცნობილი კანონისტი ზონარა, რომელიც იგივე ქალკედონის კრების მე-17 კანონის განმარტებაში წერს, აგრძელებს ამ თემას, რომ როდესაც საუბარია, რომ კონსტანტინოპოლის საყდარს ან მიმართონ თავიანთ ეგზარქოს ან კონსტანტინოპოლის საყდარს, აქ მოიაზრება ის დიოცეზები, რომელიც თავის მხრივ კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს იურისდიქციაში შედიოდა და არა ყველა ეკლესიის. ამიტომაცო კანონში მაშინ ეწერებოდა, რომ ნებისმიერი დიოცეზის მიტროპოლიტი განისაჯოს კონსტანტინოპოლის საყდარზე. ეს არ წერია. იქ ანუ განურჩევლობას არ აქვს ადგილი. ეხლა რით ყარდება კიდევ ზონარას ეს ასე თქვათ მოსაზრება. ან ზონარი იმასაც ამბობს, რომ ასე თქვათ ეს სოფლიო პატრიარქის ანუ სოფლიო საყდრის ეს მართსაჯულებითი უფლება წელდება არა ყველა ეპისკოპოსზე განურჩევლად, თუ პირდაპირ ამას წერს. არამედ მხოლოდ იმ მიტროპოლიტებსა და იმ დიოცეზის ეპისკოპოსებზე, რომლებიც თავის მხრივ ამ სოფლიო საპატრიარქოს იურისდიქციაში შედიოდნენ. და პირდაპირ წერს მე, რომ აი მაგალითადო კონსტანტინოპოლის პატრიარქს არ აქვს უფლება, რომ თავის სასამართლო საყდარზე მოიხმოს ეგვიპტის ეპისკოპოსები, პალესტინის ეპისკოპოსები, თქვათ და კიდევ სხვადასხვა ეკლესიის ეპისკოპოსები. ან და ასე შემდეგ. ის ამბობს, რომ და ან სირიის ეპისკოპოსები და ასე შემდეგ. ის ამბობს, რომ ეგვიპტის ეპისკოპოსები განიჭებიან მათი უმაღლესი ინსტანციარი ალექსანდრის პატრიარქის სასამართლო საყდარზე. მაგალითად, სირიის ეპისკოპოსები განიჭებიან ანტიოქიის საპატრიარქოს საყდარზე. პალესტინის ეპისკოპოსები განიჭებიან იერუსალიმის პატრიარქის საყდარზე. ხოლო და მხოლოდ მათი ნება თუ იქნა, ამ შემთხვევაში შეიძლება გადავიდეს აი ამ სხვა რომელიმე ადგილობრივი ეკლესიიდან აპელაციის საკითხი სოფლიო საყდარზე. ეხლა ამასაც აგიხსნით, ეს როგორ ხდებოდა და როგორი ტრადიცია იყო. ჯერ მოდი ამაზე ვისაუბროთ, აი ამის გამყარებაზე, რომ ესე იგი, აქ საუბარია არა უნივერსალურ უფლებაზე სოფლიო საპატრიარქოსი, რომ
ყველა ვარიანტში ნებისმიერი ადგილობრივი ეკლესიიდან შეუძლია მიტროპოლიტს ან ეპისკოპოს ავტომატურად გადაიტანოს სოფლიო საყდარზე თავისი სადავო საკითხი. არ მეთქვათ, რომ მხოლოდ ის ეკლესიები, ანუ დიოცეზები მოიაზრება, ვინც ის იურისდიქციაში შედიოდა. ამის ახსნას იძლება ჯერ კიდევ ცოტა ადრე გამართული ერთ-ერთი ადგილობრივი საეკლესიო კრება, სარდიკის ადგილობრივი საეკლესიო კრება. ეს დღევანდელი ბულგარეთის ტერიტორია სარდიკია, მაშინ რაც იხსენიება და დედაქალაქიც სოფია, მაშინ სარდიკია ერქვა. და იმ დროს, ანუ ეს 453 წელს გაიმართა სარდიკის ადგილობრივი საეკლესიო კრება, იმ დროს სარდიკია შედიოდა ტერიტორიულად დასავლეთ იმპერიის საზღვრებში, ანუ რომის იმპერიის საზღვრებში. შესაბამისად, მეოთხე საუკუნეზეა საუბარი, რომის პაპის იურისდიქცია ვრცელდებოდა დღევანდელი ბულგარეთის ტერიტორიას, ანუ მაშინდელ სარდიკიას. და ამ სარდიკიის მესამე, მეოთხე, მეხუთე კანონებში საუბარია სწორედ ამ საეკლესიო სასამართლო პროცედურაზე და თქვა, თუ ეპისკოპოსი მიიჩნევს უსამართლოდ არის დასჯილი ან რაღაცა, აი ვის შეიძლება რომ იმართოს და ასე შემდეგ. მანამდე გეტყვით, რომ მანამდე გამართა ანტიოქიის ადგილობრივი საეკლესიო კრება 351 წელს, რომელზეც ნათქვამია მე-15 კანონში, რომ ადგილობრივი სამიტროპოლიტო სასამართლოს ეპისკოპოსი თუ განისაჯა და საბოლოო ვერდიქტს რასაც გამოიტანს ეს სამიტროპოლიტო სასამართლო, დასჯილ ეპისკოპოსს მისი გასაჩერების უფლება არ აქვს რაიმე სხვა ინსტანციაზე. ეს წერია მე-15 კანონში. და აქვე გეტყვით, რომ სარდიკის კრების აი ამ კანონმა მოახდინა გაბათილება ანტიოქიის კრების მე-15 კანონის და ამას ბალსამონი, ზონარა, არისტინე, აი სამი დიდი ცნობილი კანონისტი ადასტურებს ამას. და ბალსამონი უნდა ყველაზე ესეთი ავტორიტეტულია, თუ ძალიან კარგად იყო გარკვეული სახელმწიფო კანონმდებლობაში, თვითონაც იურისტი იყო და პირდაპირ ამბობს, რომ დღესდღეობით ანტიოქიის კრების მე-15 კანონის ეს განსაზღვრება, რომ თითქოს სამიტროპოლიტო კრებაზე განჯილ ეპისკოპოსს არ აქვს უფლება, რომ სხვა უმაღლეს ინსტანციას მიმართოს, ეს არის გაბათილებული. აპელაციის უფლება აქვს ნებისმიერ მღვდელს და მითუმეტეს ეპისკოპოსს და ისიც ორგზის. მესამე, მეოთხე, მეხუთე კანონებში განმარტებაში ისეთი რამე წერია. ნუ აქ რახან ახლა ეს გამართა სარდიკიაში, რომელიც შედიოდა რომის პაპის იურისდიქციაში, პირდაპირ წერია, რომ თუ კრების მომართვის სურვილი ექნება, ოსიოს კორდუბელი ხელმძღვანელობდა ამ კრებას. ამბობს, რომ ეპისკოპოსი ან მიტროპოლიტი, რომელიც ადგილობრივი დიოცეზის ეპისკოპოსთა კრებაზე ექნება განსჯილი და დასჯილი, ესე რომ ვთქვათ. და მიიჩნევს თავს უდანაშაულოდ, ან ამბობს, რომ მას შეუძლია თავი იმართლოს. თუ იქნება თქვენი სურვილი, პეტრე მოციქულის ხსენებას პატივი მივაგოთ და მიეცეს უფლება, რომ რომის საყდარზე გადაიტანოს თავისი სააპელაციო საკითხი. და რომის საყდრის მეთაური, ანუ რომის პაპი, როგორც გადაწყვეტს ამ საკითხს, საბოლოო ვერდიქტი ეს იყოს. და რომის პაპის ეს სააპელაციო უფლება ორ ეტაპად იმართებოდა. ანუ ეს ცალკეული სამიტროპოლიტო დონეზე განშილი ეპისკოპოსი იქნებოდა, თუ ზოგადად დიოცეზის დონეზე განშილი მიტროპოლიტი, რომელიც თქვათ უკმაყოფილოა ამ გადაწყვეტილებით, მას შეეძლო მიემართა პირდაპირ რომის საყდრისათვის. და ორ ეტაპად იმართებოდა ეს აპელაციო. პირველი რა, იქ ესეთი რამე წერია: ჯერ რომის პაპს უნდა გამოეთხოვა პირველი ინსტანციის სასამართლოს ოქმები, ესე რომ ვთქვათ, რის საფუძველზე მოახდინა მათ იმ ეპისკოპოსის დასჯა. თუ ის ამ ოქმების შესწავლის საფუძველზე დარწმუნდებოდა ამ წინა ინსტანციის სასამართლოს ობიექტურობაში, მას შეეძლო პირდაპირ სიტყვირე დაემტკიცებინა მისი სამართლიანობა, ისე რომ სრულობა აღარ მიეცა სააპელაციო სასამართლოსთვის და მას პირდაპირ დათანხმებოდა, ისე რომ აპელაცია აღარ გამართებოდა და მისი სიტყვა იქნებოდა საბოლოო. მაგრამ თუ მას რაიმე შეჭვი შეეპარებოდა ან ჩათვლიდა, რომ არაობიექტურად არის ბოლომდე საქმე გამოკვლეული, მაშინ რა შურებოდა? ავალებდა იმ დიოცეზის მეზობელ სამიტროპოლიტოებს. ანუ რა ხდებოდა? აი უფრო გასაგები რო გახდეს. აქ საუბარია, თქვა, აი ეპისკოპოსებმა თავიანთი მიტროპოლიტი განსაჯეს, ან ეგზარქოსთან განსაჯეს და მიმართეს, თქვა, რომის პაპს. დასჯილმა მიტროპოლიტმა ან ეპისკოპოსმა. რომის პაპი მიმართავდა მის მეზობელ ეპისკოპოსებს და უნებოდა, რომ თქვენც მიიღეთ ამ ადგილობრივ სამიტროპოლიტოში მონაწილეობა, ანუ შერეული ტიპის სააპელაციო სასამართლო გამართულიყო. და პირველი ეტაპი იყო ეს, რომ ესე იგი მეზობელი ეპისკოპოსებიც გადადიოდნენ ამ ეკლესიაში, სადაც ეს სადავო საკითხი იყო და უკვე შერეული შემადგენლობით იმართებოდა ეს სასამართლო. თუ ეს იყო სააპელაციო, ოღონდ პირველი სააპელაციო ინსტანცია, თუ ამ გადაწყვეტილებითაც უკმაყოფილო იქნებოდა დასჯილი ეპისკოპოსი, მაშინ ესე იყო, რომ თუ ეს ახლომდებარე იყო რომის საყდართან, თავის საყდარზე მოიხმობდა უკვე ამათ, მთელ ამ ადგილობრივ ეკლესიას თავის ეპისკოპოსებით, დასჯილ ეპისკოპოსთან ერთად და თავის პირად საყდარზე განშიდა ამათ. თუ შორს მდებარე იყო, სირთულე რო არ შეექნოდა ასე შემდეგ,
მაშინ ყველაზე ნდობით აღჭურვილ ღვდლებს ან ეპისკოპოსებს უშვებდა უკვე აქ თავისი საყდრიდან. ანუ არა მეზობლებს უკვე, არამედ თავისი საყდრიდან. Და ეს იყო მეორე სააპელაციო ინსტანცია. Და აი ეს რომის პაპის ლეგატები, რასაც დაუჭერდნენ ხარს, გამართლებას თუ გამტყუნებას. Არა, არა, აპელაცია უკვე ორგზის. ეს იყო სახელმწიფო კანონებით განსაზღვრული, რაც ეკლესიამ გადმოიტანა. ანტიოქის კრებამ არა თუ ერგზის, საერთოდ აკრძალა აპელაციის საკითხი. Და აქ ამ შემთხვევაში ორგზის აპელაციის უფლება გვაქვს და ბალსამონი ამბობს, ეს ყველაზე სწორია და უპრიანია. Და ამ შემთხვევაში ანტიოქის ეს კრება არის ანულირებული და ბათილად ცნობილი. ანუ ეს გადაწყვეტილება აღარ არის ძალმოსილი. მან ახლა რატომ უყვები რომის პაპის ამ უფლებებზე? საგრძიკის კრება გასაგებია, რომ კიდე თქვენ მიმრ შედიოდა რომის პაპის აღდარში და მაგრამ ბალსამონი ზონარა პირდაპირ ამბობენ, რომ იგივეო ფუნქცია დღეს დაეკისრებული აქვს აღმოსავლეთში კონსტანტინოპოლის საპატრიარქოსო. მაგრამ მანამდე რას ამბობს ბალსამონი, რომ რომის საყდარს უშუალოდ მიმართავდა მხოლოდ იმ დიოცეზის ეპისკოპოსები, რომელიც თავის ხრივ შედიოდა რომის საყდრის იურისდიქციაში. ანუ როგორც მაგალითად მაშინდელი სარდიკი, ანუ ბულგარეთი. თორე აქ არ არის საუბარი თქვათ ისეთ დიოცეზებზე, რომელიც აღმოსავლეთ იმპერიის საზღვრებში მდებარეობდა. მიმაძე რომის პაპის ესა თქმა უნდა საპელაციო უფლება არ ვრცელდებოდა. ესეც არის აღნიშნული. ანუ ეს არ უნდა აგვერიოს, რომ აბსოლუტური იყო მისი ასე თქვათ მართსაჯულების უფლება. მხოლოდ იმ დიოცეზებზე, რომელიც რომის იმპერიის შემავალი იყო. და ეგ ჩამოთვლის მაგალითად ბალსამონი, რომ მაგალითად ერთი პერიოდიო რომის იურისდიქციაში შედიოდა ელადის ეკლესიებიო, ილირიისო, თესალიისო, რომლებიცო დღეს უკვე აღმოსავლეთ იმპერიის საზღვრებშიაო და დღეს იქო კონსტანტინოპოლის პატრიარქის იურისდიქცია ვრცელდებაო. და ამ ეკლესიის მეთაურებიო ეგზარქოსებად იწოდებიან. აი ესეთი განმარტება შეიძლება ასე ვთქვათ ბალსამონი ამასთან დაკავშირებით. ესე იგი ესეც კიდევ ერთხელ ადასტურებს ეს საუბარი ასე დავისხე. როდესაც მეოთხე მსოფლიო კრების მეცხრე კანონში საუბარია, რომ ან თავის ეგზარქოსთან ან კონსტანტინოპოლის აღდარზე გადაიტანონ სადავო საკითხი, ესე იგი აქ საუბარია კონსტანტინოპოლის ეკლესიის არაბსოლუტურ უფლებაზე, ყველა აღმოსავლეთის ეკლესიის ადგილობრივი ეკლესია შეიძლება მასთან მივიდნენ. არამედ ვინც მის უშუალო იურისდიქციაში შედიოდა როგორც საეგზარქოსო. ეხლა აქ მეორე საკითხია, რა არის, ვინ იყო ეს ეგზარქოსი და რა ფუნქციას ატარებდა? ერთადერთი არისტინია, რომელიც აი ამ მეცხრე კანონის განმარტებაში, მეოთხე მსოფლიო კრების მეცხრე კანონის განმარტებაში ამბობს, რომ აქ პატრიარქები მოიაზრებიან. ანუ საპატრიარქო ეკლესიები. მაგრამ ბალსამონი, ზონარა და მეორე მოგვიანებით სხვადასხვა კანონისტები, მათ შორის ნიკოდიმოს დაწმინდელი, ამას უარყოფს ცალსახად. ამბობს, რომ მეოთხე მსოფლიო კრებისათვის ეს ეგზარქოსები, ვის იწოდება, არანაირად არ შეიძლება გავაიგივოთ პატრიარქებთან. არამედ ესენიც იყვნენ ჩვეულებრივი მიტროპოლიტები, ოღონდ უპირატესი მიტროპოლიტები, რაზეც ეხლა ვისაუბრეთ. ანუ თუ თითოეული მიტროპოლიაში შედიოდა ცალკეული ეპარქიები, ეგზარქოსი იყო ისეთი მიტროპოლიტი, რომლის დაქვემდებარებაში შედიოდა ცალკეული უკვე სამთავრობო, ანუ ცალკეული მიტროპოლიები. აი ამით ასე უპირატესობა ჰქონდა, მაგრამ ის პირდაპირ პატრიარქს არნიშნავს. ეს პირველი. და მეორე, მხოლოდ ისა ეგზარქოსოები მოიაზრება, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომლის უშუალოდ ამ თვით საპატრიარქო ეკლესიის იურისდიქციაში შედიოდა. და ზონარა ჩამოთვლის კიდეც ეღამ თქვი, რომ ხა მაგალითად ალექსანდრეს ეკლესიიდან არავის არ ქონდა აუცილებლობა, რომ კონსტანტინოპოლის აღდარზე წასულიყო. ანუ ყოველ შემთხვევაში კონსტანტინოპოლის აღდარს არ ქონდა უფლება, რომ ავტომატურად თავისთან მოეხმო რომელიმე იქმოდავე ეპისკოპოსები. და ესე წერია მათი ნების გარეშე. აი მათი ნებით ეს დასაშვები იყო. და ამავე დროს მე-17 კანონის განმარტებაში ზონარა წერს ესეთ რამეს, რომ არც ერთ საპატრიარქო ეკლესიას არ აქვს უფლება სხვა საპატრიარქო ეკლესიაში განშილი ეპისკოპოსის საკითხი თვითონ განსაჯოს, გარდა კონსტანტინოპოლის აღდრისა. ამასაც ამბობს. ეხლა ეს რატო ამბობ ამას, რომ კარგად უნდა ჩამოყალიბდეთ, რომ ეს კანონისტები ერთმანეთს ეწინააღმდეგებიან თუ რა მოიაზრება ამაში. პირველი, რომ არათუ ცალკეული პატრიარქს არ აქვს უფლება სხვა საპატრიარქოს ეკლესიის საქმეში ჩაერიოს ან იქ მოდავე ეპისკოპოსების საკითხი თავის სამსჯავროზე გადაიტანოს და იქ განიხილოს. არამედ ცალკეულ მიტროპოლიტებსაც კი არ შეეძლოთ მეზობელი მიტროპოლიაში გადასულიყო და იქ ჩარეულიყო. ეს ერთადერთი რომის პაპის ნება იყო ესეთი, რომ ის ავალებდა მეზობელ მიტროპოლიასო იქ შერეული შემადგენლობის საეკლესიო სასამართლო გამართულიყო. შესაბამისად, კონსტანტინოპოლის პატრიარქსაც, რა თქმა უნდა, პირდაპირ ავტომატურად არ ქონდა ეს უფლება მინიჭებული. აქ საქმე რაშია? თუ ამ თვით ადგილობრივ ეკლესიაში საქმე ისე მომწიფდებოდა, რომ თვითონ ადგილობრივი ეკლესია ვერ ართმევს თავს, თქვა თან პატრიარქი გადააყენეს ან რომელიმე მიტროპოლიტი, მაგრამ აი ხმები გაიყო და ვერ უმტკიცებენ, ან ისიც დაობს,
და რაღაც ესეთი სიტუაცია ნორო წრეზე მიდიან. ამ შემთხვევაში თუ მაინც დამაინც ის ადგილობრივ ეკლესია საჭიროდ მიიჩნევს თავის საზღვრების იქით გადაიტანოს ეს ადავო საკითხი, აი ეს უპირატესობა რომ სხვა ადგილობრივ ეკლესიებიდან ვისთან შეიძლება გადაიტანოს, აი ამაზეა საუბარი, ეს უპირატესობა ნამდვილად სოფლის საპატრიარქოს აქვს მინიჭებული. და ამას ადასტურებს უკვე სამოქალაქო კანონებიც. მაგალითად იუსტინიანეს დიღესტე ისა უფრო ნეარონები ანუ ნოველები, ახალი კანონები პირდაპირ დადასტურებული და ჯულის კანონის პირველი ტიტულის ეგრეთ თქვათ მეხუთე თავის შენიშვნაში პირდაპირ წერია კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს სხვა საპატრიარქოებთან მიმართებით აქვს უაღრესობა, ანუ უპირატესობა. და უბრალოდ აქ თავი რა არის, რომ ჩვენ რა გვესმის ამ უაღრესობაში, როგორ გავმართავთ? ეს ავტომატურ უაღრესობას ნიშნავს ყველა მიმართულებით, თუ რა შემთხვევაში უაღრესობა? უაღრესობა ამ შემთხვევაში, ანუ უპირატესობა სოფლიო საპატრიარქოსი მდგომარეობს იმაში, რომ თუ კი ესა თუ ის ადგილობრივი ეკლესია თავისი ნებით მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ მოდი სხვა მოძმე ეკლესიები ჩართოს ან სხვა მოძმე ეკლესიის აღდარზე გადაიტანოს ეს სადავო საკითხი მეტი ობიექტურობისათვის, ამის უპირატესობა არც ერთ საპატრიარქო ეკლესიას არ მიცემია, არამედ აღმოსავლეთში მიეცა კონსტანტინოპოლს, როგორიც ჰქონდა უპირატესობა დასავლეთში რომის აღდარს. უბრალოდ ახლა რომის შემთხვევაში უფრო ადვილად იყო საკითხი, ვიდრე აღმოსავლეთში, რატო? რომის ეკლესიაში საპატრიარქო ეკლესიები არასდროს არ არსებობდა. ანუ ადგილობრივი ეკლესიები, როგორც ასეთი, არასდროს არ ყოფილა. იყო დიოცეზები. იქ ცენტრი იყო ყოველთვის რომის პაპი. ეს აღმოსავლეთის ეკლესიებისთვის გახდა დამახასიათებელი ცალკეული საპატრიარქო ეკლესიები და ანუ ეგრეთ წოდებული ადგილობრივი ეკლესიები დღევანდელი გაგებით. ამიტომ იქ უფრო ადვილი იყო, რომ რადგან ხოლო დიოცეზის სტატუსი ჰქონდა იქ დასავლეთში ეგრეთ წოდებულ, თქვათ, ადგილობრივ ეკლესიებს, თქვათ, ესპანეთის, საფრანგეთის, ან ინგლისის და ასე შემდეგ. იქ მაინც უპირატესი იყო რომის პაპი, ანუ ერთი პატრიარქი ყავდათ, ესე რომ ვთქვათ, რასაც კი პატრიარქი ქვია. აღმოსავლეთში ეს სირთული იმიტომ შექმნა, თანაბარი სტატუსის ქონე ბევრი ადამიანი მივიღეთ, ანუ პატრიარქები. ამიტომაც უკვე საიმპერატორო კანონებით გახდა მიღება საჭირო, ანუ დამტკიცება, რომ ამ პატრიარქებიდან ვის ქონდეს ისეთი უპირატესობა, რომ საჭიროების შემთხვევაში, თქვა, თუ მაინც დამაინც ეს გახდა საჭირო, რომ ვის აღდარზე განისაჯოს სხვა ადგილობრივ ეკლესიაში რაიმე წამოწყებული სადავო საკითხი. და ეს უპირატესობა ნამდვილად სოფლიო საპატრიარქოს მიეცა. რაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ დიდ ჯულის კანონში პირდაპირ გვაქვს ეს ჩანაწერი, ანუ ნოველებიდან ამოღებული, იუსტინე დიდი მა განსაზღვრა სხვათაშორის ეს. თავის ნოველებშიც სასახა ეს, თავის ეგრეთ წოდებულ კოდექსებშიც სასახა და თავის ეგრეთ წოდებულ ინსტიტუციებშიც სასახა. ესე იგი, კონსტანტინოპოლის საყდრის, ასე ვთქვათ, აი ეს უპირატესობა, რომ საჭიროების შემთხვევაში მის აღდარს უნდა მოხდეს ამის განხილვა. ოღონდ კიდევ ერთხელ კარგად ჩამოყალიბდეთ და გავერკვიოთ. როგორ, მამო? დღესდღეობით უფრო იშვიათი შემთხვევა, მაგრამ იმ დროს, ახლა მეოთხე მსოფლიო კრების დროს და მსოფლიო კრების დროს უფრო ხშირი იყო, მამო, რატო? ჯერთი ამდენი ადგილობრივი ეკლესია არ არსებობდა. ეს ხუთი ადგილობრივი ეკლესია იყო: დასავლეთში რომი, აღმოსავლეთში ეს ოთხი: კონსტანტინოპოლი, ალექსანდრია, ანტიოქია, იერუსალიმი. დანარჩენი იყო დიოცეზები, რომელიც თავისი მართველობის ხრივ კი გავს ავტოკეფალურ ეკლესიებს, ანუ პირდაპირ საპატრიარქო და აბსოლუტურად ავტოკეფალური არ იყო. ანუ ის თავის ხრივ, რომელიღაც ამ დიდი საპატრიარქოს იურისდიქციაში შედიოდა. ავტონომიას პირდაპირ გაგებით, მამაო, შეიძლება ვთქვათ, რომ დღევანდელ ავტონომიურ ეკლესიებს გავაიგივოთ, რომელსაც აქვს შიდა სინოდი, დამოუკიდებელი მართველობის ფორმა, მართვაგანგებობის დებულება, მაგრამ ვთქვათ, თუ რაღაც ისეთი მოხდა სადავო, რომ უმაღლესი საჯული ვინ არის მათი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ამ საპატრიარქოდან. მაგრამ მე როცა საპატრიარქები მომრავლდა, აქ ამიტომ უკვე სახელმწიფო კანონით გახდა ამის განსაზღვრა, რომ ვის მიმართო. ხა მაგალითად ერთ-ერთ ადგილზე ბალსამონიტო ზონა რაღარ მოხსოს ამბობს, რომ ესეთი აზრიც კი არსებობდა, რომ აი დიპტიქით უპირატეს საპატრიარქოს მიმართავენ. აი თქვა, თუ იერუსალიმის ეკლესიაში იყო სადავო საკითხი, თქვა, ორ მიტროპოლიტ შორის ან რაღაცა, რომ მათ შეძლოთ ანტიოქიის საყდრისთვის მიმართო, როგორც დიპტიქით უპირატესისთვის. ანტიოქიის ეკლესია შეძლო ალექსანდრიისთვის და თქოს ალექსანდრიას კონსტანტინოპოლისთვის. ესეთი აზრიც არსებობდა, მაგრამ ეს პრაქტიკაში არ გამოყენებულა. ოფიციალურად ეს უპირატესობა კონსტანტინოპოლის აღდარს მიეცა. ოთ კიდევ ამბობ, მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც საქმე გვაქვს ნებაყოფლობით მიმართვასთან. რომ ასე თქვა, უკვე მან განსაჯოს და ჩვენს რეალობაში მაგალითად 2009-2010 წელი იყო იერუსალიმის პატრიარქის შემთხვევა, ვიცით, როდესაც ის ირინეოსი გადააყენეს. იქ ადგილობრივ დონეზე ვერ მოგვარდა ეს საკითხი, იმიტომ ამას თავის მომხრები ყავდა რაღაცა, გასდა მათ ეკლესიის საზღვრებს და პირდაპირ კონსტანტინოპოლის საყდარს თხოვეს სამსაკითხის განჯა, ასე თქვა, გადაიტანეს იქ.
ნახეთ ნახ გააკეთა კონსტანტინოპოლის საყდარი, ეს ხო ყველაზე ობიექტური და სწორი, რაც მან მოიმოქმედა. თავის პირად სინოდზე კი არ განისა განსაჯამ თქვათ იმ წინა პატრიარქის საკითხი. სხვა მოძმე ადგილობრივი საპატრიარქო ეკლესიებიდან მოიწვია დელეგატები. მათ შორის ჩვენც მონაწილეობდით აი ამ კრებაში. და ამ ფართო კრებაზე მოხდა აი ამ საპელაციო საკითხის განხილვა. ეს იყო ყველაზე ნორმალური და ყველაზე სწორი ფორმის მხრივ. ეხლა ობიექტური ყო არ იყო, ეს შეიძლება ყოველთვის სადავო გახდეს, მაგრამ ფორმა ნამდვილად. ხო, კი, ფორმა ასე თქვა და ვიცით, რომ ეხლა ის გადააყენეს და მე ახალი აერჩიეს, მაგრამ ფორმა აბსოლუტურად მისაღები იყო, ესე უნდა ხდებოდეს. ეხლა აქვე ჩნდება კითხვები, არის ესეთ მაგალითების მოყვანა, რომ თითქოს სოფლიო საპატრიარქო და ყოველთვის, არა მარტო თავის დიოცეზის საზღვრებში, არამედ სხვა ადგილობრივი ეკლესიის საკითხებშიც საჭიროების შემთხვევაში თავის ნებით ერეოდა და განჯიდა მათ ეპისკოპოსებს, პატრიარქებს და ასე შემდეგ. და ამის მაგალითისათვის მოყავთ სხვადასხვა ადგილობრივი კრებები. აი მაგალითად, ერთ-ერთი შეტანილია დიდ ჯულის კანონშიც. 394 წლის ადგილობრივი საეკლესიო კრება, რომელსაც ეწოდება აღაპისა და ვაღადისათვის. ეს აღაპი და ვაღადი ორი ეპისკოპოსი იყო ბოსტრის, ანუ მაშინდელი სპარსეთის, ესე ვთქვათ, ტერიტორიაზე მდებარე ეკლესიის. და იქ მართლაც ესე იყო, რომ ნექტარიოს კონსტანტინოპოლელი თავმჯდომარეობდა ამ კრებას, სადაც ამ ორი წინასწარ დასჯილი ეპისკოპოსების საკითხი განიხილეს. და ეს ვიცით, ახლა ისტორია რო იქ ისე მოხდა, რომ ვაღადი გადააყენა სამა ეპისკოპოსმა და მის ნაცვლად აღაპი დანიშნეს და ეს აპროტესტებდა. და იქ მერე მიიღეს კრებაზე გადაწყვეტილება, რომ სამ ეპისკოპოსს არ აქვს უფლება ერთი ეპისკოპოსი გადააყენოს და ამის მერე ესეთი რამე უღარ მოხდებოდა. რა მართლაც ჩნდება კითხვა, ეს ხდებოდა იმ ეპარქიებში, რომელიც თავის მხრივ ანტიოქიის საზღვრებში შედიოდა. ჰქონდა თვარ უფლება კონსტანტინოპოლს, ეს ანტიოქიის ეკლესიის სიმაში ჩაერია, ან ვინმისა უფლება, ან როგორ მოხდა. განმარტებები რო წაიკითხოთ, პირდაპირ ნახოთ თვითონ ისტორიულის. ეს იყო სააპელაციო სასამართლო, რომელიც ჯერ ანტიოქიაში გამართა და იქ, ასე ვთქვათ, თავი ვერ გაართვეს თუ ვერ მოგვარდა და თავიანთი ნებით მიმართეს კონსტანტინოპოლის საყდარს. ის შესულდა რაზეც ვისაუბრეთ, იმიტომ რომ იკრების ოქში პირდაპირ წერია, რომ მონაწილეობს იღებდა ალექსანდრის ეპისკოპოსი, კესარია კაბადოკიის მიტროპოლიიდან და ანტიოქიის ეპისკოპოსები. ანუ ეს მხოლოდ კონსტანტინოპოლის ადგილობრივი სინოდზე არ მომხდარა ეს საკითხი. მოყავთ ასევე ანატოლი პატრიარქის უკვე მეოთხე მსოფლიო კრებას, ვინც თავმჯდომარეობდა, იმისი ერთ-ერთი ესეთი პრეცედენტი, რომ ის ჩაერია ერთ-ერთი ადგილობრივი ეკლესიის საკითხში აღმოსავლეთში, სადაც ერთი ეპისკოპოსი ფოტიოსი გადააყენა და მის ნაცვლად სხვა დანიშნა. მაგრამ ხაზი არის მე ვარას, მეოთხე მსოფლიო კრების მეოთხე სხდომის ოქმებში პირდაპირ წერია, რომ კრების სხდომის მამებმა ანატოლი პატრიარქის ეს ქმედება გააკრიტიკეს. პირდაპირ რომ ის თვითნებურად ესე ჩაერია და იქ ვიღაც ეპისკოპოსი გადააყენა და მის ნაცვლად სხვას გადააბარა ეს ეპარქია. და არათუ უბრალოდ გააკრიტიკეს, ბათილაცნეს მის ეს გადაწყვეტილება, ის ძველი ეპისკოპოსი აღადგინეს და მას დაუბრუნეს თავისი წართმეული ეპარქია. ისე რომ, ანუ პრეცედენტები იყო, შეიძლება ითქვას, მსოფლიო პატრიარქის ხრიდან სხვადასხვა დროს, ჯერ კიდევ იმპერიების დროს, თვითნებური ჩარევის სხვა ადგილობრივ ეკლესიაში, მაგრამ ამას ასე ვთქვათ, გამართლება არ მოყოლია და ამის მაგალითად თუნდაც აი ეს ამ კრების ოქმებში მონაწილეობა მათ ეს გადაწყვეტილება. ანუ ისტორია ამას ხატყობს. ერთადერთი რასაც ეკლესია ამართლებდა და რა უპირატესობასაც ცნობდა და ცნობს დღეს, რომ სოფლიო საყდარს ავტომატურად ჩარევის უფლება ჰქონდა ჯერ იმ დროს იმ დიოცეზებში, რომელიც მის დაქვემდებარებაში იყო, ხოლო სხვა ადგილობრივი ეკლესიების განსახლებული საკითხის ეში ჩარევა მხოლოდ იმ შემთხვევაში შეეძლო, თუ ეს მათი ნებით იყო გამოწვეული. და ეს ნამდვილად კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის ჩანაწერი, რომ სხვა ადგილობრივი ეკლესია თუ გადაწყვეტს, რომ სხვა საყდარზე, სხვა ადგილობრივი ეკლესიის საყდარზე განიხილოს ეს საკითხი, ამ სხვა საპატრიარქო ეკლესიებს შორის ეს უპირატესობა სოფლიო საყდარსაც აქვს მინიჭებული, რომ მაშინ მასთან მოხდეს საპელაციო, ოღონდ რა თქმა უნდა სხვა ადგილობრივი ეკლესიებიც ჩადიან და ამაში მონაწილეობას, ასე ვთქვათ, იღებენ, რომ სრული ობიექტურობა იქნას დაცული. აი ამის აღრევა ხდება, შეიძლება ითქვას, აი ამ გაგების აღრევა დღესდღეობით, რომ აი ავტომატურად შეუძლია ჩაერიოს აპელაციით, ასე ვთქვათ, ისარგებლოს, მოუხსნას, ვთქვათ, დასჯილი სტატუსი თუ შეუნარჩუნოს, თუ ვთქვათ, მათინების შემთხვევაში. აი ეს დღემდე სადავო საკითხია. ეხლა რაც შეეხება, მე მინდა მოკლედ ამ საკითხსაც შევეხო, მე წინა შეხვედრაზე კი აღვნიშნე, კიდე ერთხელ მინდა აღვნიშნო. ყოველ შემთხვევაში, მოდი პირველ რაღაცას გავუსვათ ხაზი. დღეს არის საუბარი, რომ სოფლიო კრებებმა მიანიჭა სოფლიო საყდარს აი ეს უპირატესობა. რომ არათუ ის არო, თქვათ, მას აქვს უმაღლესი აპელაციის საჯულის უფლება, რაც თქვით, ანუ ავტომატურად შეუძლია სხვა ადგილობრივი ეკლესიების საქმეებში ჩაერიოს, თუ ის ამას საჭირო ჩათვლის.
და ის არის სოფლიო მსაჯული ყველა ადგილობრივი ეკლესიის ეპისკოპოსთა და პატრიარქების პირდაპირ ამას ამბობენ. საეკლესიო კანონში მსგავსი რამ არ გვიწერია. Და ისიც კი ის ოპერატესობა, რაზეც მე ვისაუბრე, რომ სურვილის შემთხვევაში თუ საჭირო გახდა უნდა მასში მიმართონ სოფლიო საღდარს, ესეც არის სახელმწიფო კანონებით მინიჭებული უფლება და არა საეკლესიო, ოღონდ რა თქმა უნდა ეკლესიამ ეს მიიღო და საეკლესიო კანონიკურ ტრადიციად იქცა. არა, ეს იყო სუფთა იმპერატორ იუსტინიანეს მე მოგიყვანეთ და წაკითხულიც მაქვს თავის კოდექსებში, ნოველებში და ინსტიტუციებში პირდაპირ უწერი, რომ მან მისცა ეს იყო იმპერატორის ინიციატივა, რასაც ეკლესიამ წინააღმდეგობა არ გაუწია მაშინ სხვა ადგილობრივმა ეკლესიებმა და ეს ნამდვილად კანონიკურ ტრადიციად იქცა. აქ ახლა უბრალოდ სხვა ერთი დეტალია, უკვე მე-11 და მის შემდეგ პერიოდზე, აი მამა ალექსისთანაც ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ რამოდენიმეჯერ, რომ ასე ვთქვათ, როგორ ხდებოდა აი ეს საპელაციო საკითხები სოფლიო საყდარზე. აი მაშინ იყო ნამდვილად ეგეთი შემთხვევები, რომ სხვა ადგილობრივი ეკლესიის საქმეში სოფლიო საყდარი, ასე ვთქვათ, პირდაპირ ავტომატურად ერეოდა. არა მარტო განშის ხრივ და გასამართლების ხრივ, შეიძლება ის ეპისკოპოსი იყო დასამტკიცებელი, ანუ ეკურთხებინა თუ რა და რატო. უკვე როდესაც ისლამიზაცია ნელ-ნელა მოძლიერდა აღმოსავლეთში და ეს მე-17 საუკუნიდან ნელ-ნელა ძლიერდება. უკვე მე-10 საუკუნის ბოლოდან და მე-11, მე-12, მე-12-დან როცა უკვე ხალიფატის იმპერია წყალიბდება. ალექსანდრიის, ანტიოქისა და იერუსალიმის პატრიარქები ხშირად ფაქტობრივ, არ თუ ხშირად თითქმის ძირითადად ცხოვრობდნენ კონსტანტინოპოლში. ანუ მათ ამ პოლიტიკური სიტუაციიდან გამომდინარე, იქ თავის საეკლესიო საქმიანობას, მოღვაწეობას ვერ ახორციელებდნენ. ცხოვრობდნენ კონსტანტინოპოლში. შესაბამისად, ნებისმიერი სადავო საკითხი კონსტანტინოპოლის ადგილობრივ საეკლესიო კრებაზე, ეგრეთ წოდებულ ენდემუსას კრებაზე წყდებოდა. რასაც ასე თქვა კონსტანტინოპოლის პატრიარქი ხელმძღვანელობდა. კამ ნებისმიერ ესეთი ადგილობრივი დავარქვა კონსტანტინოპოლის საეკლესიო კრების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას ხელს აწერდა ასევე სამი საპატრიარქო ეკლესიის ანუშვალ პატრიარქები ან მათი წარმომადგენლები. შეიძლება ეთქვას, რომ კი ერქვა მას კონსტანტინოპოლის ადგილობრივი საეკლესიო კრება, მაგრამ მასში მონაწილეობას იღებდა იმ დროის აღმოსავლეთ ეკლესიის პატრიარქებიც ან მათი წარმომადგენლებიც. ანუ მაინც შეიძლება ეთქვას, რომ აღმოსავლეთის ეკლესიის მთლიანი ერთობლივი გადაწყვეტილებები იყო ეს და არა მხოლოდ კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს. რომ მითუ მაგრამ მე როცა უკვე ოსმალეთის იმპერია მყარდება უკვე კონსტანტინოპოლი დაეცემა მე-15 საუკუნიდან იქ უკვე ოფიციალურ დონეზე კონსტანტინოპოლის პატრიარქს მიეცა მთელს აღმოსავლეთში ოფიციალური სულიერი ლიდერის სტატუსი და აი მამა ალექსიმაც კი აღნიშნა საერთოდ ვეზირის სტატუსი მიეცა მას. შესაბამისად სულთნის კარზე აღმოსავლეთის სხვა პატრიარქებს ჰქონდა არანაირი სტატუსი არ ჰქონდათ ლეგიტიმური. ეს მხოლოდ ეკლესია ცნობდა, რომ ეს არის ალექსანდრიის პატრიარქის, იერუსალიმის, ის ანტიოქიის, თორე სახელმწიფო კანონის დონეზე მხოლოდ კონსტანტინოპოლის პატრიარქს ჰქონდა ეს ლეგიტიმაცია მინიჭებული, რომ მთელს აღმოსავლეთ საქრისტიანოში მან გაწიოს კურირება, სულიერი კურირება კონსტანტინოპოლის პატრიარქმა. რაც ფაქტობრივად მე-19 საუკუნის ჩათვლით გაგრძელდა. იქამდე ვიდრე დაეცემოდა ოსმალეთის იმპერია. და რეალურად აი ამ მდგომარეობაზეა საუბარი, რომ დღეს თითქოს კონსტანტინოპოლის პატრიარქს ავტომატურად აქვს უფლება, რომ სოფლიო პატრიარქები განსაჯოს. არა და ეს იყო ეკონომიით გამოწვეული სიტუაცია. ხო, ეხლა ის ამას რა თქმა უნდა არაპროტესტებდა იმ დროს არც იერუსალიმის პატრიარქი, არც ანტიოქიის და არც ალექსანდრიის, იქნა გამომდინარე, რომ ეს კონსტანტინოპოლის პატრიარქის ამბიციებით კი არ იყო გამოწვეული, იმ დროინდელმა პოლიტიკურმა სიტუაციამ შექმნეს და ისინი ამას მოთმინებით ეკიდებოდნენ. და თვითონ კონსტანტინოპოლის საყდარმაც იცოდა, რომ კანონით კი იყო ესე, მაგრამ შიდა სიტუაციაში ხო იცოდნენ, რომ ის ესეთი ლიდერი არ არის რეალურად, მაგრამ კანონით მას ჰქონდა უფლება მინიჭებული. რეალურად შეიძლება ითქვას, როდესაც უკვე მე-20 საუკუნის დასაწყისში ეს ადგილობრივი ეკლესიები თავის ადგილებს უბრუნდება და ნელ-ნელა თავის ფუნქციით იწყებენ მოქმედებას, რა თქმა უნდა, ეს შეიძლება ითქვას, რომ ავტომატურად ანულირება მოხდა მაშინდელი უფლებების კონსტანტინოპოლის პატრიარქის. მაგრამ ეს კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს საყდრის აი ეს უპირატესობა, აი ეს უკვე რაც ოსმალეთის იმპერიაში ჰქონდა და არეისაც კრებების დროს მიეცა. ამის ეს წინ წამოწია კონსტანტინოპოლის პატრიარქმა მელეტი მეტაქსაკისმა. პირველად მან დაიწყო აი ამ უფლებების წინ წამოწევა. და მაშინაც რა, კი რა თქმა უნდა იერუსალიმის, ანტიოქიის, ალექსანდრის პატრიარქები უკვე თავის ტერიტორიებზე დაბრუნებულები იყვნენ. და გარდა ამის უკვე სხვა საპატრიარქო ეკლესიებიც არსებობს, მაგრამ ესენი უკვე პოლიტიკურად სუსტი ეკლესიები იყო. მაინც სოფლიო საყდარს ჰქონდა, ასე ვთქვათ, ერთგვარი ლიდერის პოზიცია, ერთადერთი ხელი შიმშილი იყო რუსეთის იმპერია უკვე აქეთ, რომელიც მის ამ უფლებებს სულ ყოველთვის ეწინააღმდეგებოდა, მაგრამ
შეიძლება რაღაცა კუთხით ობიექტურობასაც ჰქონდა ადგილი რუსეთის ეკლესიის მხრიდან, მაგრამ აქ თვითონ ჰქონდა ამბიცია ამის ჩანაცვლების. ეს ცნობილი ფაქტია, რომ აი მე-19 საუკუნის ბოლოს იყო თუ მე-20-ის დასაწყისში ეს თურქეთ-რუსეთის ომის დროს, რომ უკვე რუსეთი შესული იყო ბოსფორის სრუტეზე, იყვნენ განლაგებული. ერთი ცნობილი ბიზანტოლოგი იყო სოკოლოვი, ბიზანტოლოგ კანონისტი, ეს პროფესორი. სხვათა შორის ძალიან სერიოზული წონის პროფესორია ეს, მაგრამ რაღაც ეს რუსოფილური მომენტები ჰქონდა რა. მას უკვე პროექტიც კი ჰქონდა დაწერილი, რომ უკვე რომ დაეცემოდა თურქეთი და კონსტანტინოპოლში შევიდოდა რუსეთი, რომ უკვე როგორ გახდებოდა ეს მესამე რომი რუსეთი და კონსტანტინოპოლის პატრიარქს რა ფუნქცია უნდა ჰქონოდა და გური პოზიციით ეს ტიტული შეუნარჩუნდებოდა, არ შეუნარჩუნდებოდა თუ რა, ანუ პროექტიც კი მზად იყო. ვთქვათ, ამას ხელი შეუშლიმო, რომ ინგლისი ჩაერია და უბრალოდ ვეღარ მოახერხა რუსეთმა მაშინ, ასე ვთქვათ, ამის დაპყრობა, თორე ეს პროექტი არსებობდა. ისე რომ აი საბოლოო ჯამში ახლა მე უშუალოდ კონკრეტულად ამ აპელაციის თემაზე მინდოდა მესაუბრა, რომ ძალიან აღარ გადაგღალოთ, მამებო. აი და უფრო ამ საკითხში მინდოდა გავრკვეულიყავით, რომ რეალურად აი სააპელაციო უფლებები კონკრეტულ კონსტანტინოპოლის საყდრისა როგორ იყო, როგორ განისაზღვრა სოფლიო კრებების მიერ და სამპეტერო კანონების სოფლიო კრებების პერიოდში, რაც არის დღემდე ძალმოსილი. და როგორ იყო თქვათ ეს ოსმალეთის იმპერიაში, რასაც ჩვენ დღეს ძალმოსილად ვერ ჩავთვლით, ეს იყო ეკონომიკური გამოწვეული სიტუაცია და ეს ასე ვთქვათ არ მიუნიჭებია არც კონკრეტული იმპერატორს და მითქოს არცერთ სოფლიო კრებას და არცერთ ადგილობრებას ესეთი უფლებები, რომ თქვათ ავტომატურად აქვს სხვა ადგილობრივი ეკლესიის ეპისკოპოსთა თუ პატრიარქთა განშის უფლება, ან ის რომ ავტომატურად თავის საყდარზე განიხილოს ესა თუ ის ასე ვთქვათ სადავო საკითხი. თორე ახლა ის როგორ ვთქვათ პროცედურულად საეკლესიო სასამართლო სქიზმის სტატუსის მოხსნა, რა არის სქიზმატი, ესა თქო და ცალკე განხილვის საკითხია და ეს უკვე ჩვენ შეგვეძლია კითხვა-პასუხის რეჟიმში გავარკვიოთ ეს საკითხი. ძირითადად აი ეს იყო ახლა გადაღრილები ხართ, აი მოკლე ძალიან მოკლე შევეცადე, რომ აი ეს აპელაციის საკითხი კონსტანტინოპოლის საყდრისა აგვეხსნა, რა იგულისხმება ამაში და რა უფლებებით სარგებლობდა ის რეალურად. თუ კითხვები გაქვთ, მამებო, რა ვიცი, ის ამოვნებით შემეცლია გიპასუხოთ. არსებობს კანონი, არ არსებობს ჯერჯერობით კონსტიტუციაში, რომელიც აი ამ უფლებ